სამზარეულო სომებში ბრძოლა გამარჯვებისთვის გრძელდება. შაბათ კვირას მაყურებელი საუკეთესო წყვილების ორდღიან შეჯიფს იხილავს. რაც შეეხება ხვალ, კონკურსანტებს საინტერესო და დაძაბული ტურიელით. მათ მასტერკლას ჟიურის ერთი წევრი თენგო ეთერია ჩაუტარებს. მონაწილეებმა რა თქმა უნდა წინასწარ არ იციან თუ რა სიურპრიზს უმზადებს ჟიური. გადაცემაში ვიხილავთ პროფესიონალი შეფ მზარეულის მასტერკლასსა და კონკურსანტების შეჯიფს. Ვრი ვიფიქრე ამ კერძზე და სპეციალურად ამ პროექტის შექმნილი ეს კერძი თავიდან ბოლომდე. რა თქმა უნდა გავითვალისწინე მათი შესაძლებლობები და თუ რა გამოცდილება ჰქონდათ აქამდე, მაგრამ მაინც ცოტა მივაწექი იმისათვის, რომ მათთვისაც რაღაცა სიახლის გარდა ცოტა სტრესიც იყოს, რადგან ვფიქრობ ადამიანი ძალიან იზრდება სტრესის დროს. ამიტომ ალბათ ეგ იქნება, ცოტა მისტიკურობა იქნება, ძალიან ბუნებასთან კავშირში იქნება. კულინარიული შეჯიბრი და ომი კვლავ მოულოდნელობებით ახსავსე იქნება. მონაწილეები შეეცდებიან მათ მიერ მომზადებული კერძით ჟიურისა და მაყურებლის მოწონება დაიმსახურონ. ზოგადად ისე უნდა გავაკეთოთ ყველაფერი როგორც ის, ანუ დეტალურად უნდა გავიმეოროთ ყველა ტექნიკა და გემოც უბრალოდ იგივე უნდა იყოს. ჩვენი გამოცდილების იმედი გვაქვს, ამიტომ ისე ვართ. ყარათ ვართ ამ დავალებაში. ფიქრობ რა საინტერესო დავალება იქნება და თან ცოტა ჩელენჯივით გამოვა, ესე ვთქვა, როგორ გავაკეთებთ, ნახოთ. ცოტა შეხედავთ, კარგად არ ვიცნობთ ახალი ჟურის წევრს, თუმცა ვფიქრობთ, რომ საინტერესო გამოწვევა იქნება და მოლოდინები გვაქვს და გამომკლავდებით იმედი მაქვს. დაკახელი. ვირის დავალება კი ასეთია. ჟურის სიურპრიზი მონაწილეებს ემოციური წერილების საყვარელი ადამიანებისგან და ნუგბარი, რომლითაც მათი ნამდვილი ამბები გაცოცხლდება. თქვენი საოცარი კონკურსანტები თავს გვანახონ, ესე ვთქვათ, როგორ უნდა მას ჩვენ კონკურსში ყოფნა, ისე ვთქვათ, იმით რომ მგონი რომ ნამდვილად იმდენად ძლიერი კონკურსანტები ყავს, რომ ეგ ცოტა პრობლემა შეგვიქმნა, რომ მართლა ცოტა შეუძლებელი იყოს ჩვენთვის, რომ სწორად შევაპასოთ და წინა თურში ვთქვათ, ვინ უნდა გავიდეს ამ სეზონში. მონაწილეები დავალებებს საპასუხისმგებლო დაფასებენ. შეფებიც განსაკუთრებულად აკვირდებიან წვილებს, რომლის ბედსაც საუკეთესო კერძი გადაწყვეტს. ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ნებისმიერი გამოწვევისთვის, ვთქვათ, ვართ? მანე კი ყველაზე მეტად უნდა ვიყოს რეკომენდომებულები, ეხლა სხვა გზა არ გვაქვს. ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ანუ ამ გადაცემამ იმ ხელა გამოცდილება შეგვიძინა, რომ რაღაცნაირად გონია, რომ სამომავლოდ გამოგვადგება რა პროფესიულად ეს ყველაფერი. ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ არ ვიცი რა დავალება გველოდება წინ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თავს კარგად გავარცხმევთ, რა დავალებაც არ უნდა იყოს. რომელი წვილები დატოვებენ პროექტს და ვინ მოიპოვებს ლიდერის ტიტულს, ვინ გააგრძელებს ბრძოლას კულინარიული ტიტულის მოსაპოვებლად. ამ კითხვაზე პასუხს მონაწილეები შაბათ კვირას 22 საათზე ფორმულას ეთერში გაიგებს.